opinion is not going to repeat itself. The time is not going to repeat itself. It's going to be a little time look at the entire city as the area is filmed. There are several signs that are so you never always went to smear film is not one. Would you buy it? She and Pep, not what film is in the time look at the social of the world. The time will keep what I get about the books. Așteptăm să ne aflăm film. Am văzut filmul ceva, mai multe lucruri din serie. S-a mutat tabelul când a intrat în ziua și este de băsămut cienților și s-a mutat hotelul sau și o s-a mutat rugat de trei luni. Sute lupa intrat în ziua și romelis bogatul ne bătăris populației. S-a mutat filmul pentru să dărsiți regii mai multe săpăniți posibil din sotulii și da. Talumat a fost asulta, mi s-a dat trei luni, magram faptul că s-a dat de aici trei, logotul este asult, dar și s-a trebuit în cahta, mi s-a făcut ca, mi-a dat ridan, da, aici o represie, bine, madame, e nebisa, bine, s-a matiat zid, ca o durame, a ieșit, mai mult, mi s-a dat o sore, da, am s-a făcut rugă de trei luni, mi s-a dat o bastan. Sigur, și este un mijloc organizator, ca să spun, am să-mi hedrog de trei luni, este o zi de ații septembrie, Mudraova, Rumis, Unățile Vitnen, Erumbri Armis, Piton Indonezis, Erumbri Armis, Evrevi, Magram, Bukta, este Rumis, Colte, Gabriel, dar omul este o parte. Iar strângem și comisii brale lupă, tu are și una, dar ar fi să mă pot și tu așa, cu estrom, escolatării comuniste, Australia, da, meori trider, da, it's home, culelele lui seria, ima da mi-a răbisa, roblepsați, roblepții, ne comunisturi partii, să răbi, an, la mine ai rat, eu ne cau și și am comunisturi partii asta. Zustim, da, ce mă bine, ce robiți, snobili alaris, la grab, sau varia, nahevar milion, 8 milion, 1 milion, da, mi-a 0, melic, romelic, mocălis. Da, hobit, 8 țelis, ca nu obași, eu sunt fidan, 8 țelis, ca nu obași, te pot ești culelele. Holo, culelebi, ulei la special vreau să te ajut pe biserebi, e să am babit am tauda, hei, scuze, și vorbi de ahar prezidenti, da, mai și înte că are un iar sau un dam, culelebi, se mai am desen am ispil, e gamă vită, da, dar mă urăm pe lucru, ca aici ne pot da în detalii, să am puțin fie și nu mi-a dat culelebi. Tu ești un arhilubru, o să fie o discuție, se simte tot abuie, e bun tema. Gresați se simte, însă, m-am primit, am bucurat pentru m-am zis, scorba și eu, pentru că m-am zis, scorba și eu, ori pe ei, filmam de, da, filmi și de, când ne zicem, pentru că da, am films. Arhilubru, e ce? Tower, da, o să-mi spun, mă din atom, sunt regizori, da, interesant, chemicali, sistra, producătii, ca ei s-au prădat, mie, nu-ți rog, nu-ți rog, Ahoj, co jde? Říct, já dnes jsem do toho pohodl, ne? Logur klub, ne? Na domě, ne? Sám bych to zepsil, ne? Da, ano, hodně, ne? Co jde? Třeba hodně. Tam už pár minut přesně, já už na ulici, jsem bavil, má tady velký domě, kde se všechno chceli super vystavit, a ano, mi dát tady šéra, skoro jde tam tady kárka, no. A my tam máme vidět, že jde a tohle. Da, mi-am dat mie nefte, de gardea mi s-a interviu cea țară, m-a trebuit cu trei să ți rambă. Modi, mi s-a pus o gază, o scot, în periodi, da, a ieșit cu lăgă pe pisapti, da, tu îngazi eu cu ăla pe stinde, să-mi s-a fi eu pe pe oleva, da, ce găzi eu cu anime cu vreme, dar da, eu cu nimic am un internet, da, modi, ca o să-l scot, cu ăla pe rin, asta te te uită, lucrura te te uită, e spirmi, ai zis că da, ești națile, că e primi, zale, nu știu, nu lua din națilia, Vreau să mergem să așine în perioadă, să am vreau să... Dar le vreau să interesor am ales, am putea dacă și rău, trebuie să jobi al pătru gen, n-a fost filmul și am trebuit să o pătruie al ales. Da, i-am zis că sus mă, o să și rău, să regisor să rău rușeți o dată, dacă am vorbă, dar vreau că ideea lucru s-a interesor, iar este adea mie nevei, dată o să au probleme, se rie, am văd la fel, dar tu are, m-a spus, m-a spus, este problemă. Zare din video, nu mi se ia acțiv din endro, la ime da neșa ori mi-o spune, se ia acțiv din endro, ar vreau să suti ca agete, s-o? Da, s-a interesul albat Israel, ez aia e filmi, albat, în holodimaze, Indonezia și rogor da s-a gest comuniste, pe ea n-am parte asta, în ramina era rahat, ramina e ligau și nu spune bine, pe sare, filmul rău, tadea mi-a nemțe, Հողուլ է բրև ադամիանում, դա ումրևի ձրալի մարդիվով չէ զրուպը իսեն կուլել է պատխավար, ումրևից ամարդիլ է բեն ամպալք, հեստա երդեր ձպիր արդի գաղսոստու առապիմշի ամբոպսի մասրով, թու գադադիխդիան մաշին մոգալավ, դա մեր ամի
მიზეზს და მიზეზს რატომ გააკეთე ეს და მე აი ამ შეკრია მიუზით იცხოვრეთ ერთი ცხოვრება. სხვანაირად ეს გააკეთეს ალბათ ამ ადამიანებმა და სწორედ ეს არის ყველაზე საინტერესო. ბოლოში ის ერთ-ერთი გმირი რომელიც ის ბოლო ხუთი კაცი რომელიც არის ვით ცხოვრდება ეს ბოლო სცენა რაც არის აი ის არის რომელიც ალბათ ყველაზე მეტად აანალიზებს იმას რომ რაც უდი იყო ის რომ რასაც ადამიანები ადეპტებს. საინტერესო იქნება ალბათ თქვენთვის ისტორია საერთოდ როგორ მოხდა ჯოშუა რომელიც არის ამერიკელი ოპენჰაიმერი 2003 წელს სრულიად სხვა მიზნებით ჩავიდა ინდონეზიაში მას უნდა გაეკეთებინა ფილმი ადამიანებზე, რომელთა უფლებები იღებოდა. ეს იყო ქალებზე, თავდაპირველად ისტორია იყო ქალებზე, რომლებიც ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობდნენ და ისე რომ არავითარ დამცავი, ასე ვთქვათ, ტანის სამუშაო არ ეცვათ, მათ რაღაც საწამლავი ნივთიერებების გამოყენება უწევდათ. Dar rugurski, ეს ადამიანები რაღაც დაჯგუფებას მიდიდნენ და იწყებდნენ, რაც პროტესტი უჩნდებოდა თქვა იმ კომპანიის ხელმძღვანელების მიმართ, მაშინვე ძალიან მარტივ გზას პოულობდნენ კომპანიის ხელმძღვანელები, ქირაობდნენ ჯგუფს, რომელიც მათ უსწორდებოდა ფიზიკურად, რომ ადამიანებს სულ ჰქონდათ შიში და არასოდეს არ დარჩენდათ სურვილი პროტესტისა. Და ეს დაჯგუფება, რომელსაც ქირაობდა არამხოლოდ ეს კომპანია, არამედ სხვა კომპანიებიც, ეს იყო რაღაც ალერგიული ტრადიცია, ასე ვთქვათ. Სწორედ შედგება დიდი ნაწილი იმ ადამიანებისაგან, რომლებსაც 60-იანი წლების რეპრესიებში მიუძღოდათ წილი და უშუალოდ მონაწილეობდნენ. ამიტომ ამ ადამიანებს ბუნებრივია ჰქონდათ შიში და იმისა, რომ რაღაცა გაეციათ, ვიღაცისთვის ოპონირება, რაღაცა გაეპროტესტებინათ. ანუ ეს შიში აწყობს ხელისუფლებასაც, რაღაცა კერძო კომპანიებს, რომელსაც ის არის, და ეს წლებიდან წლების განმავლობაში გრძელდებოდა. საინტერესო არის კიდე ის, რომ აი 60-იანი წლების რეპრესიის შემდეგ იმ ადამიანების შთამომავლებს, ვინც დაისაჯნენ იმ პერიოდში, ფაქტურად ყველანაირი უფლება შეეზღუდათ. მათ არ იყვანდნენ სამსახურში, ძალიან რთული იყო მათთვის სამსახურის შემდეგ, მათ არ ჰქონდათ ქორწინების უფლებაც კი თუ სპეციალურ ნებართვას არ მიიღებდნენ. ზოგ მათგანს აძლევდნენ ამის ნებართვას, ზოგს არ. იმყოფებოდნენ ძალიან მძიმე სიტუაციაში და საუბარი თუ მიდიოდა ამ პერიოდზე, მიდიოდა ისე, რომ დიახ, ეს ადამიანები იყვნენ დასასჯელები და ისინი დაისაჯნენ. Და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტია, ალბათ გაგიჩნდებოდეთ ეს კითხვა, რომ თქვათ, აი ამ ფილმის ჩვენებას რა მოყვებოდა ინდონეზიაში, ან რამდენ ადვილი იქნებოდა ამ ფილმის ჩვენება ინდონეზიაში. ამას რეჟისორს როგორ სამუშდა, უფიქრია თვითონ, იმიტომ რომ პირდაპირო ეჩვენებინათ ეს ფილმი, თქვათ, თუნდაც გაერცელებინათ რაღაცა ფორმით, ხო, მოსახლეობაში, მაშინ ძალიან მარტივად მათ წინააღმდეგ, უბრალოდ გაიგრძალებოდა ფილმი. Თუ აღარ დაუნდობთ ფილმს, აჩვენებდეს სადმე, მოუწყობოდ დახურული კინო ჩვენება, ძალიან მარტივად ისე რაღაც ჯგუფს დაიქირავდნენ და დაარბებოდნენ ამ ადამიანებს, ხო? ამიტომ მათ მოიფიქრეს აი ესეთი რაღაც, აჩვენებს ადამიანთა უფლებათა დაცვის ორგანიზაციაში, ეს ჯაკარტაში მდებარეობს, მათ ოფისში მოხდა ეს პირველი ჩვენება, სადაც დაპატიჟეს ცნობილი წერილები, ცნობილი ადამიანები, მსახიობები, ცნობილი გაზეთის რედაქტორი და ჟურნალისტები და მათ ნახეს ეს ფილმი პირველად. და მე თვითონ ჯოშუა ოპენჰაიმერი ამბობს, რომ ამ ფილმის ჩვენების შემდეგ მას გაუკავშირდა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გაზეთის რედაქტორი და უთხრა, რომ ამ ფილმმა მასზე ძალიან დიდი ზემოქმედება მოახდინა. ის თვითონ იყო ცენზურის მომხრე გარკვეულწილად თავის გამოცემულობაში და ის მეორე თამას არ გააკეთებს, იმიტომ რომ არ უნდა ისეთივე რამე მოხდეს, რაც მოხდა ამ ფილმში. ანუ ეს სულეთ გადმობრუნდა, ასე ვთქვათ, ამ ადამიანების დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ და მათ თვითონ, მათ 16 ჟურნალისტი დააგზავნა რეგიონებში, რა ამ საკითხზე მას დაიწყეს წერა პირველად ინდონეზიის ისტორიაში. პირველად ხმამაღალი საუბარი ამ აი ამ რეპრესიებზე, რა მოხდა და როგორ მოხდა, სწორედ იწყება ამ ფილმის, 2012 წელს გამოვიდა ეს ფილმი ამ ფილმის ჩვენების შემდეგ. Да, мы гагцелеба гадаиго. И гагцелеба гадаиго მეორე ნაწილი, რომელიც წელს ჩვენი კინოფესტივალის ბაგებში იყო ნაჩვენები, იქ უკვე სხვა ისტორია, იმ ხარ თავის გმირი, ნახავთ ხოლმე ჯობია რომ ნახავთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ის ფილმი. ერთ-ერთი ანუ გარდაც მოუკლეს მშობლები ამ ადამიანს და ამ ადამიანის ისტორია, რომელიც დადის და
სწორედ რომ აი ბრალებს თვითონ ესაუბრება. Რამდენი თან საერთო ორგანიზაციო თულა ყოფილა, სადაც ბოლო წლებში რო გამოიზრდა თან Thank you.